Yeah, activists have been shackled by the parliament. It's უკან შესასვლელთან და Tanda როგორც თქვენ კადრში ხედავთ, მათ აქვთ აქ მოტანილი ბუშტების სიმბოლურად აჭარაში მიმდინარე აქციებისა და დაკავებებისა. Ამ წუთებში ჩემთვის როგორც ცნობილია, ისინი აპირებენ ბუშტების სიმბოლურად გაშვებას და მხარდაჭერას უცხადებენ დაკავებულ პირებს. Ამ წუთებში აკეთებენ ისინი განცხადებას და თქვენ შეგძლიათ პირდაპირ ეთერში ადევნოთ თვალი ამ აქცია პერფორმანსს. Თვითონ აერჩიეს გზა. Но бунштебит აპირებს წასვლას და ამას ქართველი ხალხი აუცილებლად ვიზამთ. Და ეხა გაუშვებთ ვესები დავამაგროთ ბუშტები. Ცათითაოთ აქ როგორც ჩანს აქტივისტები გეგმავენ რომ დაამაგრონ ბუშტები პარლამენტის უკანა შესასვლელთან აღმართულ ჯებირზე და ამ პროცესს ახლა თქვენ ადევნებთ თვალს პირდაპირ ეთერში. ისინი ამაგრებენ ბუშტებს სიმბოლურად იმ დაკავებებისა და აქციებისა რომელიც მიმდინარეობს აჭარაში. შეგახსენებთ რომ სწორედ ბუშტები გახდა ბუშტების გაშოება გახდა დაკავების მიზეზი აქტივისტების აჭარაში. მოდის ბაღალი ხარდა იმას კი რა. მას შემდეგ რაც აქტივისტები ამ ბუშტებს მიაბამენ, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ნაწილი ბუშტებისა გაეშვება ცაში სიმბოლურად. აქ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია არის მოსული აქციაზე. იმ აქტივისტებს, რომლებიც კარავში უკვე მეოთხე დღეა ღამეს ათენებენ, შეუერთდნენ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და ისინი ახლა ერთად გამოხატავენ პროტესტს არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. შეგახსენებთ მათ მოთხოვნებსაც აგრეთვე დააკავეს უკანონოდ დემონსტრანტები ადამიანები რომლებიც აპროტესტებდნენ მშვიდობიანად სამართლიანად თავის გამოხატვას აპირებდნენ და შესაბამისად ჩვენ სოლიდარობის ნიშნად მოვედით რათა გაუშვათ ბუშტებით ეხა სიმბოლურად დავამაგრეთ რომ პარლამენტის ზოგადად ანუ შიში გააჩნიათ მათ ანუ რაღაც სინდრომია ახალი რომ ბუშტების შიში გააჩნიათ შესაბამისად ეხლა უკვე აგერ პატრულმა ახლა მოგცა მამის ნება რომ დაგვემაგრებინა და მადლობა პატრულს. რაც შეეხება ეხა სიმბოლურად ჩვენ ვაპირებთ რომ გაუშვათ აგრეთვე როგორც ბათუმის ასე ვთქვათ დემონსტრანტების მის სახით ჩვენ აგრეთვე ვაპირებთ რომ გაუშვათ ეს ბუშტები და რა ვიცი ბიძინა ივანიშვილი არ ვიცი ეხა ბუშტებზე რა რეაგირება ექნება მაგრამ აი ესე სიმბოლურად კი დაწერილია ზეთ ანუ რიჟვაძის სახელით აი ამ ბუშტები და აი ესე ესე დამთავრდება ბიძინა ივანიშვილის გაყალბებული არჩევნები კომუნიზმის საქართველოში ვერ იბოდიებს სიმბოლურად ან ბათუმის პარლამენტთან ბუშტები უკვე გაშვებულია პროტესტის ნიშნად. თქვენ მოისმინეთ რომ აქტივისტები აპროტესტებენ აჭარაში მიმდინარე აქციებს. მე შევეცდები და გავესაუბრო ახლა აქტივისტებს რომლებმაც აქ ბუშტები გაუშვეს, მათ შორის აქ მე ვხედავ გოგი წულაიას რომელიც ქუთაისიდან ჩამოვიდა სპეციალურად რომ დღევანდელ აქციას შეერთებოდა. ბატონო გოგი თქვენც მიაბით ბუშტი როგორც დავინახე პირდაპირ ეთერში კედელს ჯებირს რა არის მთავარი მოთხოვნა მოკლედ რომ ჩამოგვიყალიბოთ არა გაყალბებულ არჩევნებს რა არა ასეთ სადისტურ კორონა აგზავნებს და არა საერთოდ ხელისუფლებას აი ეს ძირითად მოთხოვნა და ესა სიმბოლო იმისი თუ უგლური ხელისუფლება როგორ ებძის ბუშტებით პროტესტის და პერფორმანსის გაკეთებას და როგორ ეშინია ბუშტებს აი მეტი არაფერი რა სიმბოლო ამის ბუშტობა პარლამენტთან კლავჩებიან აქტივისტები სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ბუშტები უკვე სიმბოლურად არის მიბმული იმ ჯებირზე რომელიც იცავს პარლამენტის უკანა შესასვლელს აქტივისტების მთავარი მოთხოვნა არის ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები და ისინი ბუშტებით აპროტესტებენ აჭარაში დაკავებული პირების შემთხვევებს.